საპროტესტო აქციების ერთვეს აჯამებს საია. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ორგანიზაციის ანგარიშის თანახმად საპოლიციო ძალები მშვიდობიან დემონსტრანტებს თვითნებურად და ძალადობრივი მეთოდებით არბევდნენ. ნონა ქურდოვანიძის განცხადებით, მიგნებები შეეხება რეპრესიებს ძალადობრივ მეთოდებთან ერთად, ასევე არაადამიანურ და დამამცირებელ მოპყრობას. მისივე თქმით, აღნიშნულ ქმედებებზე სრულფასოვანი გამოძიება არ მიმდინარეობს. ძირითადი მიგნებები, რომელიც ამ პერიოდში ვლინდებოდა, ეხება წამებას, არაადამიანურ დამამცირებელ მოპყრობას, რომელიც სისტემურ პრობლემად გამოიკვეთა და ეს ხდებოდა დემონსტრანტების ფართო ჯგუფის და მედიის წარმომადგენლების მიმართ. ნაცემია თითქმის ყველა ის პირი, რომელიც სხვადასხვა დროს დაეთქვემდებარა თვითნებურ დაკავებას. ყველა ამ ქმედებასთან დაკავშირებით ჩვენ დეტალურად ანგარიში გვაქვს მიმოხილული, რატომ არის ეს კანონდარღვევა, რომელიც ჩვენ ჩამოვთვალეთ, რა სტანდარტებს ეწინააღმდეგება, ვცლად ანალიზი შესაძლებელია იხილოთ დოკუმენტში.